მოგესალმებით ყველას და სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, მინდა ყველას გითხრათ, რომ ბოლო დროს YouTube-ი რაღაც ძალიან ცუდად მუშაობს, შეიძლება ასე ითქვას და რა მინდა გთხოვოთ, რომ როდესაც subscribe-ს გააკეთებთ, ხო? ან კიდე ვისაც უკვე გააკეთებული გაქვს subscribe-ი, ნახეთ და შეამოწმეთ, თუ აი ეს ზარი გაქვთ გააქტიურებული. აი ეს და თუ არა გაქვთ, მონიშნეთ აი აქ და მიეცით შენახვა. იმიტომ რომ თუ ეს ზარი გააქტიურებული არა გაქვთ, ეს ზარზე ეს გვერდზე რაღაცები არა აქვს, ხო? ნუ არ განიშნეთ ჩვენ როდესაც დავდებთ ვიდეოებს, რომ ნახოთ. სანამ ჩვენ სახლზე არ შემოხვართ. და როდესაც ეს უკვე გააქტიურებული გაქვთ, უკვე მოგდით წერილი და განიშნებთ, რომ ნუ თქვენმა საყვარელმა YouTuber-მა, მე ვიქნები, ჩემი ძმა იქნება თუ სხვა ვინმე, მნიშვნელობა არ აქვს, ატვირთა ვიდეო. მხოლოდ იმდა და ეს მეთქვა თქვენთვის, ეხლა კი პატარა ძალიან ძალიან სახალისო ინტრო არის საახალწლო, უყურეთ და დამიწერეთ კომენტარში ეგ ინტრო მოგეწონათ თუ არ მოგეწონათ. ეხლა კი ვიდეო. დიდი მადლობა ყველას. მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტია ხუთს ეგუშასთან ერთად. მოგესალმებით. და დღეს მინდა ჯიგრებო შემოგთავაზოთ რაღაც ძალიან განსხვავებული ვიდეო, რომელიც არც მე გადამიღია და არც ირაკლის არასოდეს ჩვენას. და ახლა ვიღებთ, მოვა. და ახლა ვიღებ და მინდა განახოთ ჯეტიაში ძალიან საიდუმლო ადგილები. კი. ზოგი ძალიან საიდუმლოა, ზოგი არ არის ძალიან საიდუმლო. ზოგი შეიძლება იცით. ხო და ზოგმა შეიძლება იცით კიდეც უკვე. ვინც არა ზოგმა არ იცით, მაგრამ ვინც არ იცით, ეს ვიდეო იმათთვის არის. რო ისწავლოთ და ნახოთ. აი აქ კრიშაზე ამოხვალთ, მოიცი ხა, ჯერ დაიცათ, თუ დავჯდები, ისე კარგი იქნება. აქ რომ მოხვიდეთ, ბუზარდით, პატარა ვერტალიოთით, რომ ძალიან ისე ჯიგრულად უცბად, პიმ პამ პუმ დაჯდებით, როცა სადაც გინდათ და როგორც გინდათ უცბად. წამებში ხა ჩვენ მალე გადავიდეთ, თორე აქ აკეთებთ მე ეგეც სიზმარცე ხედავ. ერთი სიტყვით. ეს ადგილი არის აი აქ ჯიგრება. აეროპორტის აი ამ ადგილას არის ეს ადგილი, აი აქ. მოხარტ ვერტალიოთით დაჯდებით. დაბლდენ შეგიძლიათ შემოსვლა, რა თქმა უნდა, იმასაც განახებთ. მაგრამ ჯერ მოდი ესე გადავიდეთ. აი ესე ნახე რა ელეგანტია. და აი აქ არის ეს არის აი აქ ახტი. და ჩავიდეთ ასე პიმ პამ პუმ. და რა ჯოვას არის აქ? როგორ ახარ? ნუ ესენი ისეთ პონჩი არიან რა. მუშები არიან ალბათ ისეთ პონჩი და ახლა არიან დასაშენებლად. ეს ძალიან პლატნოია, ნახე როგორი ძიცე. შეხედე. ეს ადგილი რა შეიძლება რა თქვა გამოგადგეთ, მაგალითად აეროპორტში ხართ და ვიღაც დაგდეთ მოსაკლავად, რომ დაემალო. ან მილიციელებს დაემალო. ხო, ან მილიციელებს დაემალო თუნდაც სიტყვაზე. აი აქ ნახეთ როგორი ვარიანტია. ნახე? და ყოველას ისეც ლოისე რომ გარდანაც შეგიძლიათ შემოსვლა. აი აქ ერთად ნახე კიბეებიდან პიმ პამ პუმ შეგიძლიათ შემოსვლა. ახოთ? აი აქ შემოხოთ ესე. თუ არც არის საჭირო ვერტალიოტი სიმართლე რომ გითხრათ. ეხლა წავიდეთ შემდეგ საიდუმლო ადგილას. შემდეგი კიდე არის აი აქ. მოიცადეთ განახლებთ ახლა ნუ რუკას. აი შემდეგი არის აი ეს ადგილია. აი ეს ადგილია. შემდეგი სადაც ნახავთ ამ რაღაც საიდუმლო ადგილს. საიდუმლო რა, ნუ გამოგამო ყველა ხედავს, მაგრამ ძალიან შესამჩნევიან რომ ნახო რომ თურმე მან შესვლა შეიძლება. ხო ესე აი გუშ. კი. აი აქ. ნახეთ? აი აქ. ძალიან კარგი ადგილია, იმიტომ რომ მოთამაშის მოკვლა თუ გინდათ რამე რომები, პამ აი დაემალებით. მაგრამ ესე მე მგონი ბრონიანია და აქედან არიმტრევა. არიმტრევა, ხო. მაგრამ მაგი არიმტრევა რა. ნუ დასამალად არის ძალიან მაგარი ადგილი და მილიციელები თუ მოგდებენ, ან მოთამაშეები დაგდებოდ მოსაკლავად, ან შეძია ფული დაწესებული, ისეთ პონჩი აქედან პიმ პამ პიმ პამ გადაგორდები, ჩაცხრილა ვეგრევე რა. აი აქედან ჯიგრულად. რა ვიცი. შეიძლება ბერმა იცით უკვე ეს, მაგრამ ნუ მე ვიფიქრე რომ რა ვიცი, საინტერესო იქნებოდა და ალბათ ბერმა არიცით და მინდოდა რომ ენახებინა რა. აი ესაც. აქ არ შეგიძლიათ შესვლა თორე აი აქ ნუ აი აქაც შეგიძლიათ შესვლა და ნუ მაღლა აი იმაშიც რა, ნუ ისეთ პონჩი. ნახე რა ლამაზია თოვლი ეგოში.
ერთი სიტყვით აი ეს ორი ადგილი არის აქ, ნუ დასამალად და ასე და ასე შემდეგ. და როგორც გითხარით, კარგი იქნება, გვახვიდეთ აქ ვერტალიოთით. ბუზარდით რა თქმა უნდა. და ვაკ დაჯდეთ და არიწვალოთ ამ მოსვლაზე და მთელი ამბავი რა. ეხლა კი მესამე ადგილზე წავიდეთ იგუში. და მესამე ადგილი ჯიგრებო არის აი აქ. ნახეთ, აი ეს მაღაზია რომ არის, აი ამ ადგილას არის ზუსტად. აი ეს მესამე საიდუმლო ადგილი. აბაცა. და ნუ ამასაც განახევთ. როგორი პოდი, ეს არის საათი. საათია, ხო? კი. საათი ხო? და შეგიძლია საათზე საათში შეხვიდე. ნუ ძალიან საინტერესო რაღაც ისეთი ვარიანტია რა და მოგეწერება თუ კეთს ნამდვილად. დაჯერ დაუჯდეთ შვიდობიანად რა შეიძლება. არა იგოში. მოგეწერება რა ჩემი ვერტალიოთი ძმა. აა რა გინდა? ხო მაგარი ელეგანტური. ჯოში არ არის რა ქვია? რომელი? გემი რო ყავს თუ რაღაც? გემზე იახტი? იახტის არ არის? იახტის ამ გრამ ისეც აკეთ შეიძლება იყიდო. ну, ай, акედან შესვლა არ შეგვიძლია. მაგრამ ჯიგრებო, ყურე, მეგობრებო, აი აქ. წამოვალთ ესე ამოვალთ. ავალთ აი აქ, ნახე, ბიბა, ბიბა. ავედით საათზე. ხო ესეა? კი, მართალია, ავედით საათზე. მე რა შევდივართ აი აქ და კიდე ავდივართ მაღლა. ნახე. მა აი დემანდიდან ძმაო, შეხე. და აი აქედან გაქვთ თითქმის უმეტესი ქალაქის კონტროლი. ვინოს მოკლა გინდა მოთამაშები მეგაბრაზეებს აპა აპა სად იმყოფება სად იმყოფება პამ გაგორებულია აქედან მოდის ვინმე პუმ გაგორებულია და ასე შემდეგ რა ძალიან კარგი ადგილია მართლა ყველაზე კარგი ადგილი მე მგონი ეს არის არა იგი თქვათ ხალხის დასახოცად ნუ რა თქმა უნდა მე რაგდან ეხლა ბევრები დაიჭდე მე რაღაცებს გასვლიან მუხებს ჩამოყო რაგ დაიმალები აი აქ დაალაგებ CO2-ებს მაგალითად სიტყვაზე თქვათ ხო მაგრამ აბა მოიცადე ჯერ თუ მაქვს ის CO2 ხო აი ეს ფეხზე რო აქტიურდება ხო იცი ვიღაც თუ მოგიახლოვდებათ ხო ეს აქტიურდება მე რა სიძა აი ამ CO2-ებს დაალაგებ აი აქ რო იქიდან ამოვიდეს ვერ დაინახოს და ამოვა თუ არა თავს ამოყოს თუ არა ბუმ ნახავდეს ეგრე და ვერ მოკლავე ძალიან სტრატეგიული ადგილია ასე რა? მე მაგრამ ხათ დაგიწელესო. ნუ მოხათ დაგიწელე შინ დაიმალე. მაინც მოკვდები. ნუ ახლა ისე ღია კარებია. მაგრამ როგორც სადა სნაიპერ ტრონ დამაგა. ხო, ადგილი განახეთ, ნუ ხო სადაც არის. ახლა კი წავედით მეოთხე ადგილას. და შემდეგი საიდუმლო ადგილი, ნუ ეს უკვე ალბათ ძალიან ბორმაიცით, არის ეს ლიანდაგები, ნუ ტუნელია და შემდეგში თუმცა ვინც უყურებს, ხო, ირაკი კუშაც იყო აქ ადრე. მივაკროთ CO4-ს. იმპა. დავაბუთ ფარავი გააქვს შეხვიდე. და შევალთ. მოიცა, მე მგონი მაქვს, თუ არა მაქვს, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ისე, აი. ნახეთ, შეხედეთ აი აქ შევდივართ. ახეთ, ნახეთ, ნახე. ნუ ეს ალბათ უმეტესმა იცით, ხო? ნუ ისე ვინც ზეთიას თამაშობთ, ალბათ იმ მიაგნებდით ამ ადგილსაც, იმიტომ რომ ძალიან ისე აშკარა ადგილას არის, რომ აუცილებლად ნახავდით. ეხლა განახეთ რუკასაც რა თქმა უნდა. თუ სად იმყოფება? ერთი სიტყვით მე მეც აღარ დაგათვალიერებინებთ აქ და დანარჩენი თქვენიცით ახლა შევახვალთ ნაი აქეთ. ნუ აქეთან ძალიან ისეთი სად არის გასასვლელი არა აქვს მე მგონი. მე მგონი გასასვლელი არა აქვს. თუ დავთარიელებინათ იკოში. შეეთი დავთარიელებინათ. ადი დავთარიელებ ზოგი იქნება ჯეტი არა აქვს დაინტერესებს ხო ესეა? კი ძმავდი. არ თარიელა. აი ეს ნახეთ. შეხედეთ აი. გზები იყოფა რა მოკლედ. ხო, ნუ ლიანდაგები იყოფა. ერთი მიდის იქით, მეორე მოდის აქეთ და ჩვენ წავავედით ხელ მარცხნივ და ნახოთ ერთი აქ რა ხდება. აი, ნუ ფანას არ გავანათებ შეიძლება, იმიტომ რომ მერე ნელადადის და ისედაც, ნუ ჩანს თუ აი, ჩაკეტილია. ნახეთ. აი, აქ ჩაკეტილია. მე ვგიო, მათ CO2 რომ მიაკრა, ვერ დაანგრევ, ვერ დავანგრევთ მეგობრებო. ასე რომ მოდი ვცადოთ რომ აი ეს. თან მიანათი ფარა. პამ. ხო ეს? არ დაი. არ იმპროვა. მერე ივანათებთ. ეხლა მეტყვი, ერთი CO2 რომ მიაკარი იმიტომ არაფეთქ და ერთი კი არა 25 რომ მიკრო მომცა და ეკერას 25 ხო წავედით მერე კიდე ესე მივდივართ უსასრულოდ ნუ ე ბოკრარი და შენს გაგიკვირდა ხო ადგილი მე მგონი არ მინა ხავს ხო და ძალიან ისეთი ნუ აი აქ შეგვიძლია CO2 და ვაჭიქოთ ხო ესე აი გუში კი მაგრამ მაგრამ რა ხდება? პამ, არა ხო? გასაგებია. არა, აზრი არა, სწუთხარ ჯობა. არა? მე მე მაქვს გვენ. ნაცდელი ძმაობა ვიცი. აი, მე ვაკრათა. აბა, ბიჭო, გაიყო, შედი.
არი ღება წავედი შემდეგ ადგილას შემდეგ ადგილას რა ანუ დაგათარიელებინოთ ეს ტუნელი იმიტომ რომ ეს ბოლომდე არ მაქვს დათარიელებული სიმართლე მომითხრათ ანუ ირაკლი მარ დამათარიელებინა შემოვიდა მადაციკლეზე და გავედით ისე ნუ აი აქ აზრი არა შეკეტერია რა ხო C4-ით ერთადერთი იყო შახტა გაიგე ხო C4-ით ნუ ერთადერთი რაც ფეთქდება არის შემოსასვლელი ანუ დანარჩენი უკვე აქ არაფერი აღარ აფეთქდება მეგონი მეორე მხარეზე გასასვლელი არ არის იქაც იგივენაირად ჩაკიტილია თუ ისაც უფრო დაგაინტერესდება შემოხვდა და აქ ვიღავით ხოდა რა ვიცი იკოში დავოთრელებთ მეორე მხარეს თუ გავიდეთ იგივე ის არის იგივე პონტია ხო რა არ არის ისეთი რაღაც რომ აი განშეფრდე ეს რა უბრალოდ ლიანდაგები და ეგ არის რა როგორც ესე გასასვლელი ქონდეს სადღაც ირაკლი. ეს შეხტა იქნებოდა რა? ხო. ქონ ახშირდებით იმის. მოდი დავთრაგებ მე ხავართ. რა თქვა ხო ხარ ეს რაღაც საიტუნო გასასვლელია ირაკლი. აქედან ჩვენ ნასის ბაზაზე გავართ. იქ ნახავთ მაგალითად დაყენებულ ის დაპარკინგებულ რაკეტას და ასე და ასე შეიძლება და გაფრინდი. ხო, თამერე იქ თუ ჩავჯდებით და ვაწვევით ეს, თუ არა, დავაწვევით ფოს და ჩავჯდებით და წავიყვანს მარსზე. ნუ ესეთი რამე არ ხდება აქ. აქ უბრალოდ არის ლიანდაგები მიტოვებული. და მარსია გიტობა უჭო დაათარია. დაათარდა. აი ამის, აი ამის არ შეგეშინდეთ ხომე? აი აქ ჩალოკიდულია, მე ბევრჯერ შემეშინდა. ესე ისე დგა, როგორ გონება კაცია იყურე. ხედა აქედან, აი აქედან გამოხვალ თუ არა მაგალითად, ხო? შენშან ფიქრებში ხარ, ამე პიმ პამ პუმ არ უერდები და უცოდ ნახე. ჩო მოდის. შეხედე. მედუზას არა გასწ თუ რა საქმეს? აა ისე ფეხები რო ისენ დუაკ ჩამოშვერდი შლანგები. ხო და რუკასაც ახლავე განახებს თუ სად არის ეს ადგილი რა. და რაღაცა მისია დამთავრდა თუ აი მისია დაიწყო თუ რაღაც ეგეთ პონჩი ვართ რა. მისია დაიწყო რომ ჯედია ხუთს მიეყენო ზარა. ზარალი უნდა მევაყენოთ და ავაფეთქოთ რაღაც ბოაცები. მაგრამ ჩვენ დღეს ამისთვის არ ვცალია. ჩვენ დღეს განახებთ ახლა ნები ვართ. კი. ესე იგი ეს ადგილი იმყოფება აი ამ ადგილას აი ცენტრში ცენტრიდან და ისედაც აი ქალაქიდან წავხვალ თუ არა პიმ ბაბუ მოხვალ და იაკ არ შეგეშალოთ აი აქ და ეს ადგილები არ შეგეშალოთ აი აქ ძალიან ბევრია ესეთი ხო ნუ ზემოდან პირველივე აი აქ თან შეგეშალოთ წავედით ახლა შემდეგ ადგილას ასე თქვა ხო იკოში კიდმა და ძარიშენი უკვე არის მე რამდენი მეხუთე ხო და ესაც შემდეგი ადგილი იკოში. აბა შედის მოურახთ. ესე იგი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჯიგრებო აი ამ ადგილას. აი ამ ადგილას ვიმყოფებით ჩვენ. აი ამ ადგილას. ეს მოდის ახლა ჩვენი მოკვლა უნდა თუ არ ვიცი რა ხდება. მაგრამ ჩვენ წავედით ახლა. ფარანი გააქვს? კი. ლაფერი გვაქვს, ესე იგი. აი ეს ადგილი. ფარანი გადააგდე ბიჭო. გადავაგდე? ვიცადე? აი აი ახლა ნახავთ თუ ეს ადგილი რაში გამოიყენება, ასე ვთქვათ რა. მაგალითად აი ახლა ეს ბატონი როგორც აქვს დამტრიალებს თავზე და უნდა სიკვდილი, ძალიან უნდა. რუკა ნახა უყურე. ხო, ძალიან უნდა სიკვდილი, მაგრამ არ იცის მესა და ვარ. მანდა ვერ გახვალ. ესე იგი, აქედან გააკონტროლებთ. მანდა ვერ შემოვა. ვერ შემოვა, რა თქმა უნდა, მაგრამ აქედანაც რომ მოვიდეს, ან მუხები რა მე ბიმ ბამბუმ, ყველანაირი კონტროლში გიყოლება და აქედან მაგალითად, ხო, აი აქედან. დაუყრით C4-ებს. იგივე. აი აქ, აი აქ, დაყრით C4-ებს მაგალითად, აი აქ, უყურე. აი აქ. აი ეს. შემოვა თუ არა, ბიმ ბამ, ეგრევე აიწევა. ნა მაპატია ჩემბრალი იყო ეს. იმიტომ რომ მე მივედი ძალიან ახლოს. აი აქ ეს პიმ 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 და ეს არის მან, ხო? თქვენ წამოხვალთ ეზე ზემოთ ჯიგრულად. არი დარდებთ არაფერზე, აი აქ იქნები რა. ნუ თუ მაგალითად 3-4 კაცი დაგდეთ, იმიტომ არის ჯეტიაში ხდება ეგეთი რაღაცები, რომ ორჯერ სამჯერ მოკლავ ვიღაცას, ან ორ კაც ერთად მოკლავ, ბანდებად რო დადიან და რაღაც უკვე ვუტყდება და დაურეკა და უძახებენ ხოლმე თავიანთ ეს რომ აბა ჰე გადმოდი და რაღაცა და აი ეს არის და ის არის და უკვე მეტი ეხლა მეტი საშუალება რო აღარა გაქვს ხო და დაიმალო და ცოტა რაღაც ისეთი უნდა გამოიყენო რომ ეს ახე გააცალო ერთი სიტყვი და ორი გაგებით რა ესე ვთქვათ აჰა
ეგაციკითმო. ეს ტიპი არ ვიცი რა იქნა, მოკვდა, რა მოვიდა. ჩვენი ფარანი, ნუ აი ეს არის ეს ადგილი ჯიგრებო, ეს ადგილი. ეხლა წავიდეთ შემდეგ ადგილ. და შემდეგი ადგილი ჯიგრებო გვაქვს აი აქ. ნუ განახეთ ახლა რუკაზე. აი ამ ადგილას. არის შემდეგი. შემდეგი ესეთი ასე ვთქვათ საიდუმლო ადგილი ან გამოქვაბული, როგორც გინდათ ესე დაუძახეთ. ესაც გამოქვაბულსა. ხო, ესაც ძალიან საინტერესო, აი ნახეთ. კაც, ნახე, აი აქ სნაიპერიც არის. ასე რომ ვთქვათ, ესე ძალიან დამალული ადგილიც არის. ნახან აქ სნაიპერიც დევს. ან მილიციელებს დაემალები ძმაო. ხო, აი აქ მილიციელებს დაემალები მოთამაშეებს. ბევრი არის ხომ, რომ აქ 3-4 მოთამაშე გამოვალთ ხოლმე თებში. ამთიდან იქ თმთაზე ვკლავთ ერთმანეთს და ასე ერთობით ვართ ასე ესეთ პონჩი რა. აი აქედან საკაიფოდ შეიძლება დაემალო თუ ძალიან ბევრები არიან და დაგდებიან. და ვიცი, რანგორი საინტერესო ადგილია ხო იგუში? კი ძმა. აი აქ და მილიციელები თუ დაგდებენ ვერტალიოტებით გესურიან და ასე და ასე შემდეგ. ანისტრები წელი დადის მოთამაშე და ხალხს ხოცავს, აი აქ შემოხვალ და ვერაფერს ვერ გიზავს საერთოდ. ესეთი რაღაც საინტერესო ადგილია რა. ნახე. ძალიან კარგი. კი. ეხლა ნახოთ მოდი შემდეგი. და ესაც შემდეგი საიდუმლო ადგილი იყოში. აბა რა. აი აქ შეგიძლიათ დაიმალოთ რამე კარგად ჯიგრულად, თუ ერთმე სკუტერით მოკდეთ მოსაკლავად. და რა ვიცი, და გაუჩალჩით აი აქ შეხვალთ. ასე მილიციას მო. ხო, ასევე მილიციას რა თქმა უნდა. აი აქ შეხვალთ აი აქედან ესე პიმპამ. ოშ, თუ მე ძალიან გაწუხებთ, შემოვა სკუტერით ეგრევე სახეს გააცილთ აი აქედან, ნახე. აქედან თითქმის აი ამას სულ აკონტროლებ რა. აი აქედან. მილიციელებთან დამალვა კიდე თქვა ისტრივი წელი თუ ვინია? ხო, ისტრივი წელი. ასე ასე შემდეგ რა, აქედან პიპა, ეგრევე სახეს გააცილთ აი აქედან. აი ეს ტიგროთ რა. ხო, და ეს ადგილი რა თქმა უნდა არის აი აქ. დაგურდით აი ამ ადგილას არის აი აღარ ინიშნება. შეიძლება ხარ მან მაგიტო. ხო, აღარ ინიშნება. თუ არ ვიცი, რატო არ ინიშნება ეხლა? ну აი აქ არის რა ეს აი ამ ადგილას ეს ну ძალიან შორია ქალაქიდან მარტიზე შორია მაგრამ რა ვიცი საინტერესოა და რა ვიცი დამწერეთ კომენტარებში მოგეწონათ არ მოგეწონათ იმედია რომ მოგეწონებათ იმიტომ რომ რა ვიცი საინტერესოა რა მე საინტერესო ნახე კიდე გადავიდოთ საინტერესო იყო და მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა ну ეს საინტერესო ადგილები მე დღეს აქ დაგემშვიდობებით იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში და ხომ დის